ამათი გაისურვეს სამდენჯერ ის იყო ქორწილი ქორწილი იყო ამათი ქორწილი ჩვენ არ გაინტერესებს არც მიშა არც ივანიშვილი არც თარובה ჩვენ კიდე სიწყნარ და ნორმალური სარჩენები იყოს უნდა ნორმალური და არ ძალადობით ასროლოგი არა მოხსა იმის რა ქვია გიორგი ფიტილი თუ რა ქვია იმას ბაბუშკის გასროლა მოხსა ბაბუშკის გასროლა იყო იარაღი არისო პოლიცია რატო დაგეტევნა მე რა ვიცი რაფერი არ არის გაუგებრობა ხლაბუშკები უსროლია და პოლიცია არის შეშთმაში შეყვანებული ეს სასროლი არაღიდან გაისროს ხო მერტვან უგნას მე ამას ვერ გეტყვით არ ვიცი არამჯერ ეგრევე ადგილი იყო იქ ვინა გასაგებია მაგრამ ეს არის შეშთმაში იარაღი არ ყოფილა ნახდა და გარკვე